ცესკომ ერთიან ნაციონალურ მოძრაობას არჩევნებში რიგით ნომერი 5-ით მონაწილეობის მიღებაზე უარი უთხრა. ეკა აზრაშვილის განმარტებით, ვინაიდან მათ ბლოკში შემავალი ერთ-ერთი ქრისტიანთ კონსერვატიული პარტია 2012 წლის საპარლამენტო არჩევნებში არ მონაწილეობდა კანონის თანახმად, ბლოკისთვის საარჩევნო ნომრის მინიჭება კენჭისყრამდე არა უგვიანეს 21-ე დღეს უნდა გადაწყდეს. ნაციონალურმა მოძრაობამ ცესკოს გადაწყვეტილება ხელისუფლების მხრიდან მორიგზეწოლად შეაფასა და აღნიშნულთან დაკავშირებით სასამართლოში სარჩელი შეიტანა. აქ იყო გაკეთებული მითითება 155 მუხლის მერვე პუნქტზე, სადაც არის ნათქვამი, რომ თუ საკრებულოს არჩევნებისათვის ბლოკი შექმნეს ბოლო საპარლამენტო არჩევნებში მონაწილე პარტიებმა, ბლოკის წესდებაში უნდა მიეთითოს, რომელი პარტიის რიგითი ნომრით ისარგებლებენ. ამ კონკრეტულ შემთხვევაში ბლოკში ერთიანი ნაციონალური მოძრაობა, ერთი პარტია აკმაყოფილებს ამ პირობას, ხოლო მეორე პარტია ვერ აკმაყოფილებს. აქედან გამომდინარე, ამ საკითხთან დაკავშირებით გადაწყვეტილებას მიიღებს CSKO არჩევნებამდე არაუგვიანეს 21 დღეს.